Ez ert mishnolovna cheileba shetax shepastes kholod da kholod rogorc sastiki angarish soreba politikuri oponentebis mimart. Ak visgulisvobne. Is adamianebi vins an saprotesto aktsiashi igebnen monatsileobas, ik iqnen imitoro gamoekhatat tavisi protesti. Politikuri damokidebuleba saakashulisadmi da khelisuflebisadmi. Soret am adamianebs gausordnen sastikat imis gamos soret, ro khondat gansxoebuli azri saakashulisga. Sua tema samartlebrivi shepaseba, ramdenat gadatsda vadebs am protesto manifestatsiis ganxortsieleba. Tavari, rats qvelam vitsit tan aris is, rom pirdapiri brzaneba khondat mitsemuli, ar shekhebodnen kalebs, ar shekhebodnen baushebs da mokhutsebs, magram sastikat gasorebodnen im adamianebs, ratkma unda, rodesats eseti brzaneba gaitsema, ik ukve veravin tavs vegar sheikaveps da xteba, soret iseti zaladoba, iseti zalmomreoba, romelis araertkhel gamoalina saakashulma sakutari khalkhis mimart. Saakashuli mtlianad moçqda da gautsxovda sakutari khalkhisga. Ertaderti ena, rats var sheinarchuna, sakutar mokhalakheebtan urtiertobis, es arit zaladoba. Ai, ეს არის შეფასება, რომელიც მე მინდა გავაკეთო, მაგრამ ამასთანავე ასევე მინდა ვთქვა, რომ დღეს მართლაც სხვანაირად უნდა გვეზეიმა საქართველოს 20 წლის თავი ჩვენი დამოუკიდებლობის და როდესაც ესეთ ადამიანურ ტრაგედიასთან გაქვს საქმე, როდესაც ორი ადამიანი დაიღუპა, ბუნებრივია რაღაც პოლიტიკური შეფასებების კეთება გიჭირს. იმიტომ რომ უფრო მეტად გინდა შენი ემოციები, ადამიანური ემოციები გაუზიაროთ ერთმანეთთან მოქალაქეებმა. მაგრამ ამავე დროს მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა მძიმე იყოს, ჩვენ პოლიტიკური შეფასების გაკეთებაც მოგვიწევს. მოგვიწევს იმიტომ, რომ მომავალში აღარ განმეორდეს ესეთი უპასუხისმგებლო, უტიფარი პოლიტიკური ლიდერებისგან გადადგმული ნაბიჯი, რამაც მიიყვანა სწორედ ეს აქციაც, მათ შორის მშვიდობიანი აქცია, აი ესე ტრაგიკულ დაპირისპირებამდე სამართალდამცავ კონკრეტულად გულისხმობ ორგანიზატორებს. ყველამ კარგად იცოდა, რომ ამ ფორმით ხელისუფლების სრულება ვერ განხორციელდებოდა. Mă armin de echa, vilaparacu, am neger, ce-i poziția asta, dacă aș fi dat-o pixel, de salke tema. Ubralot, elas cargate smo, dar o politică uriculileba, vergan horcel de voda, amadamianevis, aia madgilas, mihuanet. Da protestis, am pormida, am mothoni, da pixel. Ești cu nateli, da tschad. Magram, da zaraldnen, adamianevi, romlebi cichiunen, vad. Da zaraldnen, da, da iubnen, adamianevi. Da echla, ce rațuna va ketot, elam, am dres, hoalaris, isore, drobgere, serti. Martla Kulcerfelat, utanagzoda, mi usam zimrot, da go pulta oġaheps. Erti copili polițieli, erti mokvedi polițieli, da e upa. Sari udidesi da na cliste, tragedia. Teli sa zimrot. Teli sa zimrot. Teli sa zimrot. Da, aseve, da karguliet, zalem, beuri adam. Da, maciori si rakli bati, ašuli romi. Mem konda sa šole, mem la paraga sa halho dam sultan, rabdeni me cuti sin, sa ta šoris, unda agini šros rom, es adamiani, da sa halho dam sultan. Ყველა პერსაკეთებს, რაც მას შეუძლია, რომ დაადგინოს სიმართლე, ეს მოიარეს მისმა წარმომადგენლებმა სწორედ დაკავების ადგილები, სადაც აღმოაჩინეს სწორედ ეს დაკავებულები, რის შესახებაც ჩვენ არ ვიცოდით. სიები არ არსებობს, არ არსებობს კონკრეტული გვარები. Ადამიანები დღესაც თქვენს ეთერშიც რეკავენ და გეკითხებიან, რომ ხო არა გაქვთ ინფორმაცია დაკავებულებზე, ვინ არის საავადმყოფოში. Ჩვენი წარმომადგენელი თავისუფალი დემოკრატების ვიქტორ დოლიძე დღემდე ვერ მიაღწია იმას, აი დღემდე ცდილობს გამოიტანოს ზუსტისია, რამდენი ადამიანია გვარებით სამედიცინო დაწესებულება. Ანუ პასუხისმგებლობა, ანუ როგორიც არ უნდა ყოფილიყო აქციის ორგანიზატორების მიზნები. ეს არის ხელისუფლების და კონკრეტულად სააკაშვილის. ჩვენ საზოგადოება ახლა შეცდომაში არ უნდა შევიყვანოთ გადაწყვეტილებებს ჩვენს ქვეყანაში იღებს სააკაშვილი. მათ შორის ამ სადამსჯელო ოპერაციაზე. Ma თავისუფლად შეიძლება ორგანიზატორებს უნდა წინასწარ გაეთვალისწინებინათ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა და ესეთი განსაცდელის, ესეთი დარტყმის წინაშე საკუთარი მხარდამჭერები და ჩვენი მოქალაქეები, ვინც მართლაც გამოვიდნენ და მივიდნენ ამ ორგანიზატორებთან, იმიტომ რომ შეწუხებულები არიან ყოველდღიური ვითარებით. Სივრცე აღარ არსებობს მართლა მათთვის, რომ გააგზავნონ ნორმალური ცხოვრება. Არ აქვს სამუშაო ადგილი, ვერ მშოვობენ ლუკმაპურს ოჯახებში, მართლა ვერ შეაქვთ ვერაფერი. ამან გამოიყვანა ეს ხალხი. Ai am protest, mă desprezi. Când spui că ar fi fost unul dintre cei mai buni lideri ai tuturor statelor. Ești adamiani bidistui sîți când cuțașii. Ești adamiani bidistui sîți când cuțașii. Ce ulebriu halchi mocala care biro tăuși ghiat tăuși protesti da epixire bine. Zăcașulis ciavardnil ca utulel politica zero normal mi-i cu ana cu ana este socialul economicul da politicul cichși. Magram amat es bunicilor bara ușor am deni adamiani idga ik concretulat am tragicul dres. Să protestu acțiile. Este tigant, scobau, zdi dumravle soba sa zugadoibis.
Magram imis gamo rom martlats qovelgiurad lukmapuri shovnit arian dakavebuli, ojakhebis shenakhvit arian dakavebuli, am formit ver gamokhadaven protests. Magram ganzqoba aris saerto sakhalkho. Magram soret es protesti, es ganzqoba chven sori mimartulebit unda tsavoqomot. Ertaderti ai, kidev ertkhal gadaval imat, ertaderti gza politikuri tsulilebis chventan. Sakartveloshi 20 tsilis shemdeg რაც გავიარეთ და მართლა დღეს თქვირო თითქოს ერთი და იგივე ადგილს ვთკეპნით. თითქოს არ გასულა ეს 20 წელი. ისევ ძალადობა, ისევ სხვერპლი, ისევ დაპირისპირება. ჩვენ თუ არ გავიაზრეთ რომ ერთადერთი გზა მართლაც არის სამართლიანი არჩევნებისთვის ბრძოლა და სამართლიან არჩევნებში ხელისუფლების შეცვლა, ჩვენ ვერ გამოვალთ ამ მოჯადებულით. მაგრამ როგორ გესახებათ ეს ბრძოლა ბატონო ირაკლი ხელისუფლებასთან, რომელსაც თქვენი სიტყვებით რომ თქვა ერთადერთი ძალის მეშვეობით შეუძლია თავის ხალხთან საუბარი. ან თქვენ ფიქრობთ რომ გააგრძელებთ მოლაპარაკებას ამ ხელისუფლების წარმომადგენლებთან? დღეს მოლაპარაკებზე საუბარი არ აქტუალური. ამ კონკრეტულად ამ ეტაპზე ადამიანები არის. ან ამიტომ გამოსავალზე ხონდა ვფიქროთ. დღეს უნდა მოუაროთ ჩვენ ამ დასახიჩრებულ ხალხს. Დღეს უნდა ნუგეში უთხრათ ყველას და მოუტანოთ ინფორმაცია სად არიან მათი ახლობლები. დღეს ეს არის საკეთებელი. Хвалзе პოლიტიკური შეფასებების ბევრად უფრო მძაფრი და ობიექტური იქნება. ისტორიაც რა თქმა უნდა თავის დროზე შეაფასებს ამას. Მაგრამ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დავტოვოთ ისტორიაში აი ესეთი უპასუხისმგებლო ტიფარი პოლიტიკოსების მიერ შეცდომების გამო ხალხის გაცირვა და ესეთი დარტყმის ქვეშ მიხედება. Ai suna damtar de data arsulde. Magram, mi-am veteranemis acția, bat noi rapli, modit gavix centrum, mi-am zis asebe darbi, ahele suplevam. Isit utipari, koni si tot bitrum, tot politico sebi smizne, bizgan sa horcele, bat noi rapli. Magram, isit darbi, anu es rasnic nasul, ne bis meri gamu hatule, bat noi rapli, este sunda, ahele suplevam, sprine zala dobri vizit. Ahele suplevam, hoși, sore dami tovat suitho, șuen, tlian, obiectul gamu zevas. Tresaris, sagetebele, sakme. Vin unde gamu iti este special urma comisia. Special urma comisia da zara sam tauro boi bine ba chartuli, sa da sa butzmeni bine ba chartuli, da da ușgelo bi sindromi agarunda igos. Is polițieli, vin da is politicosi, da sa agașul vin sa zbrzane ba casa gușin aset darbe vaze, aset isisastik is gamu care ne vaze. Ro dai na haos, ro ertchel mai ts dai sa jau vin me, ertchel mai ts pasuchiago, ro meli me Tânăm de obispirma, își meurge risipă zâne băsărgăs. Mai rămâne doar că zâliam beuri precedente. Iar tundat zgirbulianis precedente scăvușene pe rodesat. Titcos chatar da gamodzie, ba magram sinam dule și arăun ardașjila. Satan a dat. Naton picroptrom. Sine ba gamnă pe scuatașoris. Dres. Acel gazda jurista asociației stau jos de marem gag. Eta gând schade ba masubral tarușo ben dazarale bulepțam pizicura. Sore dimitovrom. Ara obiectori gamodzie ba chatar da. Europi s-a dat mian suplă bătăsă să martum miigoiz gădat scuatele ba. Da moți să acașul să am gamodzie bise achlidan. Chatareba და იმ დამნაშავების დასჯა. Თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ თანხის გადახდაზეა საუბარი. Ანუ მე რამინდა გიქრა? Არა, გამოძიებაში დაბრუნებაზეა საუბარი. ეს ყველაფერი დროში ძალიან იწელება. Მერე? Ანუ როდის დაიჯებიან მაგალითად წუხანდელი დამნაშავეები თქვენი აზრით და ვინ დასჯის მათ? Ამას ჩაატარებს ეხლა უნდა მოითხოვოთ, მაგრამ აუცილებლად მინდა უთხრა თითოეულ აი იმ დაზარალებულ ადამიანს. რომ სააკაშვილის ხელისუფლების შეცვლის შემდეგ გარანტირებულად აქვთ მათ სიმართლის მოპოვების შანსი. Ის გამოძიება შემდეგ, მაგრამ ეხლა დრო არ უნდა დავკარგოთ და მოითხოვოთ ეს გამოძიება. საერთაშორისო თანამეგობრობა უნდა დავიყეროთ გვერდში. მოძებნოთ ყველა ადამიანი, ვინც დღეს დაკარგულია და ოჯახებს დაუბრუნოთ. დღეს ეს არის საკეთებელი. დაგვანახა ძალიან კარგად უშინდელმა დღემ, უბრალოდ დღეს დილას დატრიალებულმა ტრაგედიამ, რომ ესეთი დაპირისპირებით, ესეთი უმიზნო პოლიტიკური მოთხოვნით ხალხის ქუჩაში გამოყვანა შედეგს ვერ მიაღწევს. Magram, ეს ყარი ისევ შეგიბრუნებთ, ხო სხვა მოთხოვნა რომ ყოფილიყო თქვენი აზრით იგივე მეთოდებით არ მოიქცეოდა ხელისუფლება. ანუ ხომ არ იყო ხელისუფლების მიზანი ის რომ უნდა ყოფილიყო მოთხოვნა საერთაშორისო ეჩვენებინა ნებისმიერი პროტესტი, ნებისმიერი საპროტესტო მუხტი როგორ იქნება დასჯილი. Რადგან როგორც არ უნდა ყოფილიყო მიზანი ამ აქციის, ყველა მაგიარა რომ არასათანადო ძალა იქნება გამოყენებული. რა თქმა უნდა, მიზანი უნდა ყოფილიყო ბევრად უფრო კონკრეტული, რა მიზანს ისახავდა ეს აქცია, რა იყო პოლიტიკური მოთხოვნა. Დღემდე გაურკვეველია. ხელისუფლების შეცვლა და აღლუმის არ ჩატარება. ხო, ეს არის პოლიტიკური მოთხოვნა. ამიტომ უნდა გამოიყვანო ხალხი და საზოგადოება ქუჩაში და დააყენო ესეთი დარტყმა. მაგრამ ისე ვეტერანების აქციას გავიხსენებ, ბატონო ირაკლი, სადაც ასეთივე მეთოდებით მოექცნენ შინდელ აქციაზე. სხვა მოთხოვნები. ეს მოიტანდა ხელისუფლების ცვლილებას? Убрал логикура შეკითხვა რო დავსვათ. ჩვენ ხო საზოგადოების პროტესტი, ჩვენი აღშფოთებაც ყველაფერი. რა აქვს ამას საფუძვლად? Რომ ხელისუფლების ცვლილებაა აუცილებელი რომ შეიცვალოს ეს პოლიტიკა, სამართლიანი გახდეს სასამართლო. ხელისუფლება გახდეს უფლების დამცველი საკუთარი მოქალაქების და რა პირიქით დამორღვეველი, ხო?
am politicuri exit vorbim asta. Anu, tu cum te cotrom? Motxovnis gamu da arbies, ese ese adamianebi. Motxovna iqo arasori, tavistavat, u perspektivo da adamianebs, visats tsapeli guli tipmen ikmis, visats undo da tsvileba, kidev ertkhal gaatsvilas da sheiqvanes chestom. Anu, igive adamianebs, sva konkret